ეკოლოგია თურის მუნიციპალიტეტის გამგებელნას ზურაბ კუპატაძემ მუნიციპალიტეტის ინფრასტრუქტურის, ეკონომიკისა და ზედამხედველობის სამსახურების წარმომადგენლებთან ერთად ქალაქის ტერიტორიაზე არსებული ძველი ამორტიზებული შენობები დაათვალიერა. პირველი ობიექტი, რომელიც გამგებელმა მოინახულა, ჭიათურის რკინიგზის სადგურის ყოფილი შენობა იყო. მან სადგურის მდგომარეობის შესახებ ინფორმაცია სადგურ ჭიათურის მენეჯერის ვახტანგ ცუცქირიძისგან მოისმინა. ჩვენი სახელგანთქმული თეატრი ცნობილი არის სტუმრიანობითაც და ჩამოსული სტუმარი უპირველეს ყოვლისა ხედავს იმ ხეთს და ფასადს რკინიგზის მიმდებარე ტერიტორიისა. დადგინდება, დავადგინთ ეხლა მისი მფლობელობა ზუსტად ის, სხვათა შორის ნაწილობრივ წერილი გუშინ გაგზავნილი იყო ჩემი ხელმოწერით, რომ თუ ადგილს ტერიტორიას ნაწილისას რკინიგზის სადგურისას დადგენილია უკვე ვისიც არის ნაწილი, თუ ვერ უვლიდა ის ამ ტერიტორიას, გადმოეცა მუნიციპალურ საკუთრებაში, თუ არა და კეთილი ინებოს და უყონებლი უნდა გასუფთავდეს და გალამაზდეს ის ადგილი. გარდა ამისა, გადასასვლელი ხიდია იქ მოგეხსენებათ, ის რკინიგზის დეპარტამენტისაა, უკავშირდება ეს ხიდი სკოლას იაშვილის ქუჩიდან ერისთავის ქუჩისაკენ. ამ ხიდით სარგებლობს ყოველდღიურად მოსავლი ახალგაზრდობა და აურიულ მდგომარეობაშია. დამპირდნენ, რომ რკინის კონსტრუქცია ხიდისა კეთდება, დემონტაჟი გაუკეთდება უახლოეს ხანებში ამ ხიდს და იქ ლამაზი ხიდი უნდა გააკეთდეს. ვადენენ თვალხურს. რკინიგზის დეპარტამენტის ბალანსია ის. ვახტანგ ცუცქირიძის თქმით, 7 წელზე მეტია სადგურის შენობა საქართველოს რკინიგზის ერთ-ერთ შვილობილ კომპანიას ეკუთვნის. მისივე თქმით, კომპანიის წარმომადგენლები ჭიათურაში რამდენჯერმე იმყოფებოდნენ და შენობასა და მის მიმდებარედ არსებულ ვითარებას კარგად იცნობენ. ეგ არის რკინიგზის შვილობილი კომპანია Railway Property Management. ეს შენობა ეკუთვნის მთლიანად. ეგ ჩემი დაქვემდებარებაში არ შედის. ერთი პატარა ოთახია, რომელიც ადრე იყო მოწყობილი და თვითონ გზავრებმა თვითონაც ნახეთ დააზიანეს რა. შიგნით ჩვენ გვეწერა 6 როის თქვიან დასაჯდომი სკამი, დაამტვრიეს, გადაყარეს ლიანდაგებში. ნათურები გაკეთებული იყო, ეს დალეწეს, დაამტვრიეს. ფაქტიურად ამოუღენებელი. ზურაბ კუპატაძე ასევე დაინტერესდა სახელმწიფო თეატრის გვერდით მდებარე შენობის, ასევე ცენტრალური დამყვანი ფაბრიკის მიმდებარედ ყოფილი ქიმიური ლაბორატორიის შენობის და ზედანაგუჩი გოგებაშვილის ქუჩაზე მდებარე ყოფილი საბავშვო ბაღის შენობის მდგომარეობით. ყველა აღნიშნული შენობა წლების განმავლობაში უფუნქციოდ არის დარჩენილი. 10 ნაწილი მუნიციპალიტეტს ეკუთვნის, ნაწილი კი კერძო საკუთრებაა. ეს იყო საქმე, რომელიც ემსახურებოდა მთლიანად ამ ქვედანაგურს, ვადე ცენტრალური გათბობის საქმე იყო. ამჟამად არის კერძო საკუთრებაში, ანალოგიურად მოხდება. მეპატრონეს გაფრთხილება და შეიძლება ვნახოთ გაგრძელდება, ხოლო შემთხვევაში ეს შენობა ეს ამ სახით აღარ დარჩება. მიუვა მათ წერილები იმის თაობაზე, რომ ის შენობის მიხედვით მოუვა, რომ თუ მართლა კიდევ არ მიექციეს ყურადღება, რა თქმა უნდა ეს შენობა არსებობს კანონი, ვიზულებით ეს მოხდება შენობის განგება ჩვენს მიერ. როგორც გამგებელმა აღნიშნა, მდგომარეობა საგანგაშოა. აუცილებელია ქალაქად და სოფლად მოხდეს ყველა ასეთი ობიექტის შესწავლა და ყველას მიეცეს შესაბამისი ფუნქცია. ზოგი დემონტაჟს დაექვემდებარება, ზოგიც მუნიციპალიტეტის საკუთრებაში გადავა. კერძო მფლობელებმა კი კეთილი ინებონ და ფასადები მაინც შეალამაზონ. ჩვენ უმოკლეს დროში მივიღებთ ზომებს და აღმოფხვრით ამ პრობლემებს, რათა ქალაქს თავისი იერსახე მიეცეს, განაცხადა ზურაბ კუპატაძემ. აღსანიშნავია, რომ აღნიშნული შემოვლის დროს ჭიათურის გამგებელმა მუნიციპალური ტრანსპორტით, სამარშრუტო ტაქსით ისარგებლა. შევისავლით თითოეულ ტერიტორიას ქალაქის მუნიციპალიტეტისაც, ჩვენისაც, სოფლად თუ ქალაქად და აუცილებლად მიეცემა თავისი ფუნქცია და სხვა. ზოგს დემონტაჟი დაემქვემდებარება, ზოგი სახელმწიფო საკუთრებაა და უნდა მუნიციპალურ საკუთრებაში გადმოიცეს. ზოგს კერძო საკუთრების მფლობელებს უნდა მიეთითოს, რომ აუცილებლად ფასადი შეკეთება მაინც უზრუნველყონ. რკინიგზის მოპირდაპირე მხარესაც გახდით, დიახ, იქ არის კერძო საკუთრებაში გადაცემული შენობები, მაგრამ ძალიან ავარიულია შენობები. ჩვენ მითითებებს მიცემთ კერძო მფლობელებს, რომ უზრუნველყონ ან მათი დემონტაჟი, ან გაასუფთავონ ტერიტორია. გარდა ამისა, გახდით ცენტრალური დამყვანი ფაბრიკის მიმდებარე ტერიტორიაზე, ჭავჭავაძის ქუჩის ბოლოში. იქ არის შენობა, ერთი ავარიული შენობა, სადაც განთავსებული იყო დეზინფექციის სადგური და დაწუნებული იქნა ეს შენობა. ჩვენ გვინდოდა, რომ თითქოს აღვედგინა, რესტავრაცია გავეკეთებინა და უკვე ფიქრებინა, მაგრამ
არ გამოდგებოდა ეს არც საცხოვრებლად, ასე ვთქვათ და უარგესი არის დამტვერიანება ძალიან დიდი. გავუკეთებთ მასაც დემონტაჟს და იმ ადგილზე ვფიქრობ, რომ ჯაჟავაძის ქუჩელებს ერთი საბავშვო ბაღი გაუკეთდეს. კანდიდატის გამგებელმა აღნიშნა, რომ მას შემდეგ, რაც ავარიულ შენობებს დემონტაჟი ჩაუტარდება, გამოთავისუფლებულ ტერიტორიაზე ქალაქის საჭიროებიდან გამომდინარე შესაბამისი დაწესებულება აშენდება. სოფელი ხრეითი რაჭის ქედის სამხრეთ კალთაზე მდებარეობს. გამოჩენილ მთამსვლელ დაძმა ჯაფარიძეების მშობლიური სოფელი ხრეითი კარსტული რელიეფით, მღვიმეებით, უძველესი ციხის ნანგრევებით და სხვა არაერთი საინტერესო ადგილითაა გამორჩეული, მათ შორისაა ტბა შემორევა. შემორევა სოფელ ხრეითის სამხრეთ ნაწილშია. ადგილი ხრეითის ყველაზე დაბალი წერტილია და ის ზღვის დონიდან 579 მეტრზე მდებარეობს. ტბას განსაკუთრებით ზაფხულში ადგილობრივთა ყურადღება არაკლია, თუმცა იმისთვის, რომ სოფელი ხრეითი და ჭიათურა ტურისტებისთვის უფრო მიმზიდველი გახდეს, სპეციალისტები მიიჩნევენ, რომ აღნიშნული უნიკალური ტერიტორია ტურისტულ რუკაზე უნდა აღინიშნოს. ამ ტბის წარმოქმნაში, როგორც ჩანს, ერთდროულად მუშაობდა როგორც მიწის ძვრების ტექტონიკური მოძრაობების, ასევე მიმდებარე ტერიტორიის ჩაქცევები. ტბას რაც შეეხება მოსახლეობაში არსებობს აზრი იმის შესახებ, რომ ტბა არის უძირო, მაგრამ სინამდვილეში ყველა ტბას აქვს თავისი ძირი და ამ ტბას დაახლოებით 20 მეტრი აქვს სიღრმე. ახლა ჩვენ სადაც ვიყოფებით, ზუსტად ეს ადგილი არის ყველაზე ღრმა ადგილი 20 მეტრის სიღრმით. აღსანიშნავია ის, რომ ამ ტბაში შემოსვლისთვის უკვე რესურსი არსებობს, არსებობს ინვენტარიც და არსებობს ფაქტიურად ის, რაც ვიზიტორისთვის აუცილებელია ტბაში სეირნობისთვის თუ ტბაში უნიკალური ხედების დასათვალიერებლად. ასევე საინტერესო იქნება და მე მგონი არაფერ პრობლემას არ წარმოადგენს ზამთარშიც ჩამოსვლა აქ. ზამთრის ტბაც ფიქრობ საინტერესო იქნება. შემორევას ტბა გვიხმობს და გველოდება. ჭიათურაში არსებული საინტერესო ადგილების პოპულარიზაციისთვის წინ გადადგმული ნაბიჯია ჭიათურაში ტურისტთა მომსახურების ცენტრის მოწყობა. სახელმწიფო პროექტ აწარმოეს საქართველოში ფარგლებში ადგილობრივმა ზურაბ მაჩიტიძემ. იდეა რეალობად აქცია და დაფინანსებაც მიიღო. ბიზნეს წამოწყების განხორციელებისთვის მიკრომეწარმემ სწორედ შემორევას მიდამო აირჩია. ტურისტთა მომსახურების ცენტრი ნინოშვილის ქუჩაზე მოეწყობა. აქ განთავსდება ტურისტული ინფრასტრუქტურა, რომელიც ადგილობრივ თუ უცხოელ ტურისტებს ჭიათურის მუნიციპალიტეტში მოემსახურება. ჩავატარეთ პატარა ექსპედიცია ნავებით, გავშალეთ კარვები, დავათვალიერეთ ულამაზესი ბუნება. ეს ყველაფერი პოპულარიზაცია ტურისტული მომსახურებისათვის უცხოელების მიმართ, რათა უფრო წარმოსაჩენი იყოს ჩვენი რაიონის ტურისტული პოტენციალი. გავაცნოთ როგორც ადგილობრივებს, ასევე ჩამოსულ ტურისტებს. ჩვენი ოფისი უფრო კეთილმოწყობილი იქნება, სადაც საინფორმაციო ცენტრი განთავსდება და ტურისტებისთვის ხელმისაწვდომი იქნება ჭიათურის რაიონში სხვადასხვა ტურისტული მარშრუტები. ადგილზევე გავაცნოთ ვიდეო და ფოტო მასალებს. ვიდა ჩამოვაყალიბოთ ასევე ეკოჯგუფები, ეკობანაკები, რომლითაც იმედია დაინტერესდებიან სკოლის მოსწავლეები და პატარაობიდანვე გვინდა შევაყვაროთ ბუნება და იყვნენ ბუნების დამცველები, რათა შენარჩუნება უნდა ამ სილამაზეს. სახელმწიფო პროექტის დაფინანსებით შეძენილი ტურისტული ინფრასტრუქტურა მოხალისეთა ჯგუფმა შემორევას ტბაზე აიტანა. მათ გაშალეს კაროები და ტბაზე ნავით გაისეირნეს. ხრეითში იმყოფებოდა ივანე ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტის ასისტენტ პროფესორი გეოგრაფი გიორგი დვალაშვილი, ჭიათურის მუნიციპალიტეტის საკრებულოს წევრები და ტურიზმის განყოფილების წარმომადგენლები. მათ ტურისტული ადგილები დაათვალიერეს და ტბაზე ახალი ინვენტარით პირველი ექსპედიციაც მოაწყვეს. მოგზაურობა შემორევას ტბაზე ტურისტული ადგილების პოპულარიზაციის მიზნით მოეწყო. ეს არის მნიშვნელოვანი ჩვენი სოფლისათვის, გამომდინარე იქიდან, რომ სოფელ ხრეითს გააჩნია ტურიზმის დიდი პოტენციალი, რომელიც და ტურიზმის განვითარება ჩვენ სოფელში ხელშეუწყობს უცხოელი ტურისტების მოზიდვას, ასევე საოჯახო სასტუმროების ინფრასტრუქტურის განვითარებას და სხვა მნიშვნელოვან შემოსავალს გაზრდის, ეკონომიკურ შემოსავალს გაზრდის ჩვენ სოფელში. აქედან გამომდინარე დღევანდელი მისიაც სწორედ აი ამ მიზანს ემსახურება და ჩვენ
ადგილობრივი მუნიციპალური ხელისუფლება, სოფლის ხელისუფლებაც მეც მათ შორის დაინტერესებული ვართ იმისათვის, რომ ჩვენ სოფელში კიდევ უფრო მეტად განვითარდეს ტურიზმი. 2017 წლის აპრილისათვის ჩვენ ველოდებით უცხოელი ტურისტების შემოსვლას ჩვენ სოფელში, რაც ხელს შეუწყოს ჩვენი სოფლის პოპულარიზაციას და ჩვენ სოფელში ტურიზმის განვითარებას. გეოგრაფმა გიორგი დვალაშვილმა ჭიათურის მუნიციპალიტეტის კულტურის ცენტრთან არსებულ ტურიზმის განყოფილებასთან და ტურიზმის განვითარებით დაინტერესებულ ჯგუფთან ერთად ახალი პროექტი წამოიწყო, რომელიც ჭიათურაში არსებული ტურისტული ადგილების პოპულარიზაციას გულისხმობს. პროექტში ჩართულია ჭიათურის საკრებულოს წევრი ვალერი კაპანაძე. ჩვენი მიზანია, გარდა იმისა, რომ დავისვენეთ, არის ისიც, რომ პოპულარიზაცია გაუწიოთ ტურიზმის განვითარებას ჩვენს მუნიციპალიტეტში. ბოლო ხანებში შეიმჩნევა ტურისტების ნაკადის ზრდა, მაგრამ სამწუხაროდ მუნიციპალიტეტი ვერ ხვდება მზად ტურისტებს საიმისოდ, რომ ღირსჯეროვანი მასპინძლობა გაუწიოს. ამ მიმართულებით ტურისტული ნაკადები უნდა გადამისამართეს, მოხდეს ამის ორიენტაციას. ამისოდ საჭირო არის საინფორმაციო ცენტრის მუშაობა, გამართული მუშაობა და იმ ინფორმაციის მოძიება და გადაცემა ამ საინფორმაციო ცენტრის მეშვეობით ტურისტებისთვის, რაც არსებობს. მუნიციპალიტეტს აქვს ძალიან ბევრი რესურსი, თქვათ, თუნდაც სპელეოტურიზმის განვითარების თვალსაზრისით, ლანდშაფტური ტურიზმის განვითარების თვალსაზრისით, ალპინიზმის განვითარების თვალსაზრისით, მით უმეტეს, რომ ალპინიზმის ფუძემდებლები აქაურები არიან. ხრეითის კვირნი ჯაფარიძეები. ხრეითის ღირსშესანიშნაობა თაგანია ქვეციხე, რომელიც ზღვის დონიდან 660 მეტრზე მდებარეობს. აქ ყველა კლდესა თუ ტბას თავისი ლეგენდა აქვს. ხრეითის მკვიდრები ახლაც წვევიან წინაპართაგან გაგონილს, რომ თითქოს შემორევის ტბის სიღრმეში დღემდე ინახება იმერეთის მეფის სოლომონ მეორის საგანძური, რომელიც ერთ-ერთი შემოსევის დროს საგანგებოდ გადამალეს. ამ კონკრეტულ ციხესთან არის დაკავშირებული ის ლეგენდა, რომელიც ასევე უკავშირდება ჩვენს შემორევას ტბას. აი ამ ტერიტორიაზე ინახებოდა, როგორც ცნობილია, განძი, რომელიც შემოსევების დროს მეციხოვნეებმა, აქ ყოფმა იმდროინდელმა ქართველებმა გადაწყვიტეს, რომ უფრო მეტად დაცვის გამო, როგორც ლეგენდა გვიყვება, ჩაეძირათ აქედან ზუსტად 300 მეტრში მდებარე შემორევას ტბაში. ეს ლეგენდა რამდენად რეალურია, ეს სხვა თემა არის, მაგრამ თვითონ ეს ციხე, რომელიც საკმაოდ დიდ სივრცეზე და საკმაოდ კარგად შემაღლებულ ბუნებრივ კონცხზე არის წარმოდგენილი, ნამდვილად იყო დაკავშირებული ისტორიულად პირდაპირ კავშირში იყო როგორც შემორევას ტბასთან, ასევე არის ლეგენდა იმის შესახებ, რომ აქედან ჩადიოდა გვირაბი, აქ მიედინება მდინარე ბუჯა და ბუჯასთანაც იყო ეს დაკავშირებული. ასევე ძალიან საინტერესო ფაქტი არის ის, რომ პირდაპირ არის მარიამწმინდის ტბაც და ასევე სალოცავიც ამ ტერიტორიაზე, მარიამწმინდას ტერიტორია, და აქვე ხრეითის ერთ-ერთ უბანს წარმოადგენს და ჩამოედინება მდინარე ქვასაინა, ესეთი ძალიან საინტერესო სახელების ქონე ხეობა. აი ეს თაღიც ზუსტად არავინ არ იცის, ახლა ცნობილი ნამდვილად არ არის, რამდენი საუკუნის არის, მაგრამ ნამდვილად ჩანს, რომ აი ყოველი ზამთრის შემდეგ განიცდის გამოფიტვას, დაზიანებას და იმედი მაქვს, რომ ეს ყველაფერი მოგვარდება. ბევრი გაიცნობს უცნობ ხრეიტს ნაცნობი გარემოს ნახვის შემდეგ. პროექტის ფარგლებში ტურისტთა მომსახურების ცენტრის მოწყობასთან ერთად დაგეგმილია ეკობანაკების მოწყობაც. ცენტრი მომავალ სეზონზე დამსვენებლებს სრული მზადყოფნით ელოდება. დავით ცხოვრებაძის სახელობის ფინალურ ტურნირში ერთმანეთს ჭიათურის მუნიციპალიტეტის მეორე საჯარო სკოლისა და მე-7 საჯარო სკოლის გუნდები დაუპირისპირდნენ. ფინალური შეხვედრა იაშვილის ქუჩაზე მდებარე 21 სპორტული სკოლის საფეხბურთო მინი სტადიონზე გაიმართა. ტურნირში ქალაქისა და სოფლის 8 საჯარო სკოლის გუნდი მონაწილეობდა. ამ ტურნირში ისეთი ბავშვები მონაწილეობდნენ, რომელიც ჩვენი ფეხბურთის კვალიფიკაციის დღეა. რაც შეეხება დღევანდელ შეხვედრას, მართლაც ფინალური და საინტერესო შეხვედრა გამოდგა და მინიმალური სხვაობით შეხვედრა მოიგეს მეორე სკოლელებმა და მოიპოვეს დავით ცხოვრებაძის სახელობის თასი.
ფინალური მატჩი შეხვედრის პირველივე წუთებიდან გუნდური და შემტევი თამაშით დაიწყო, რომელიც პირველ ტაიმში ანგარიშით 3-2 მეორე საჯარო სკოლის გუნდის სასარგებლოდ დასრულდა. ხუთწუთიანი შესვენების შემდეგ აშკარა იყო, რომ მეშვიდე საჯარო სკოლის გუნდი ავიაკატასტროფაში დაღუპული პერსპექტიული ახალგაზრდა მფრინავის დავით ცხოვრებაძის სახელობის 2016 წლის თასის მოსაპოვებლად თავდაუზოგავად იბრძოდა. თუმცა მიუხედავად ამისა, ანგარიში არ შეცვლილა და გამარჯვება მეორე საჯარო სკოლის გუნდმა მოიპოვა. გამოვლინდნენ საუკეთესო მეკარე, საუკეთესო მცველი, საუკეთესო თავდამსხმელი და ტურნირის საუკეთესო ფეხბურთელი. კარგი გუნდი იყო, სამი თამაში ჰქონდა ამ გუნდთან და არც ერთი გამარჯვება არ ჰქონდა, თუმცა მოვიგეთ დღევანდელი მატჩი 3-2 და ძალიან გახარებულები ვართ და რა თქმა უნდა ველოდით ამ გამარჯვებას. ამ გუნდთან ძალიან ბევრი მოგებები ჰქონდა, მაგრამ რავი, მაინც კარგი თამაში იყო, ულოცავ გამარჯვებულს. დავით ცხოვრებაძის სახელობის ტურნირი ტრადიციულია და ჭიათურის მუნიციპალიტეტის მხარდაჭერით და 27 სპორტული სკოლის ორგანიზებით ყოველწლიურად იმართება.